Norica Nicolae s-a განცხადებას წინ Strasbourg-ში საქართველოზე გამართული ხმაურიანი დებატები უძღოდა. Წინასაარჩევნოდ პოლიტიკურ პარტიებს თანაბარი პირობები უნდა ჰქონდეთ. Ასეთი ამ მთავარი გზავნილი, რომელიც ევროპარლამენტში გაჟღერდა. Ბიძინა ივანიშვილისა და მისი პარტიისთვის დაკისრებული ჯარიმების სატელიტური ანტენების დაყადაღება, ეგრეთ წოდებული მასთქერი, ეს იყო დებატების დროს განხილული თემები. Ევროპარლამენტის დეპუტატებმა ყურადღება გაამახვილეს ოპოზიციის აქტივისტების მასობრივ დაკავებებსა და მედიაზე ძოლაზეც. Ერთ-ერთი მწვავე გამოსვლა დეპუტატ Labor Rusetis Honda. Europarlamentis Tsevruma Samartliani Archonebis Chatarebis Autsineblobaze Gaaketa Akcenti. Chven vichit rom oktobertshi saparlamento archevnebi da 2013 tsels sapresidento archevnebia. Chven khvedavt rom sakartveloshi politikuri dadzabulobis done amaqda. Amito me minda utkhar chven kartvel megobrebs rogorc samtavrobo ise opozitsiur banakshi, rom kveqanashi situatsia unda datqnardes. Sakartvelos chirdeba tavisupali da samartliani archevnebi. Საქართველოში უნდა შეიქმნას თავისუფალი და სამართლიანი წინასაარჩევნო პირობები, რომ ყველა პოლიტიკურ ჯგუფს, ყველა პოლიტიკურ პარტიას, მათ შორის ოპოზიციურ კოალიციას, მედიის ხელმისაწვდომობა ჰქონდეს. Strasbourg-ში მიმდინარე დებატებს მართველი გუნდის წევრები, ასევე ქართული ოცნების ლიდერები ესწრებოდნენ. კოალიციის წევრები ამბობენ, რომ სხდომის დროს დაფიქსირდა ნეიტრალური პოზიციებიც, თუმცა ევროპარლამენტის წევრთა უმრავლესობას მიაჩნია, რომ ის, რაც ახლა საქართველოში ხდება, დაუშვებელია. Შეგახსენებთ, რომ ევროპარლამენტში დებატები ევროპის ლიბერალური პარტიის მიერ იყო ორგანიზებული. Mikhail Saakashvili. Კონკრეტულად აღინიშნა ის, რომ კასპში დაკავებული ორი პირი 35 დღით და 55 დღით, ეს ყველამ იცის ეს ინციდენტი, ეს არის მიუღებელი მოვლენა წინასაარჩევნო პერიოდში განსაკუთრებით, როდესაც ასეთი სასჯელი ეძლევა კონკრეტულ მოქალაქეებს. ითქვა, რომ სატელიტური ანტენების დევნა ეს არ არის დემოკრატიის შემადგენელი ნაწილი. ითქვა, რომ დაუშვებელია ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და შერჩევითი მართსაჯულება, რომლის ნიშნებსაც აშკარად ხედავენ ევროპის პარლამენტის წევრები. ითქვა ისიც, რომ ეს არ უნდა იყოს არჩევნები ძალოვან სისტემას, ანუ ადმინისტრაციულ რესურსსა და მეორე მხრივ ფინანსურ რესურს შორის. ევროპარლამენტმა მისცა სერიოზული მითითებები უკვე აღმასრულებელ სტრუქტურებს, რომ მონიტორინგი დაწესდეს ძალიან კაცრი, როგორც მედიაზე, ისე ძალოვან სტრუქტურებზე,